Edi Ports Group-ი თბილისი Dry Port-ის წილის შესყიდვის პროცედურის დასრულებაზე აცხადებს. Შედეგად კომპანიის ცნობით ის 60%-იანი წილის მფლობელი გახდა. Უმსხვილესი არაბული კორპორაციის მონაცემებით ინტერმოდალური ლოგისტიკური ჰაბი ექსპლუატაციაში 2024 წლის ოქტომბერში გაეშვება. Კომპანია იმედოვნებს, რომ ამ გზით კიდევ უფრო გაძლიერდება ჯგუფის როლი შუა დერეფნით აზიისა და ევროპის დაკავშირებაში. Თბილისის მშრალი პორტი ითვალისწინებს ინტეგრირებული საპორტო ლოგისტიკური ობიექტების განვითარებას, რომლებიც არამხოლოდ საქართველოს, არამედ უფრო ფართო რეგიონს მოემსახურება. პროექტი ითვალისწინებს პირდაპირ სარკინიგზო კავშირებს თურქეთისა და საქართველოს პორტებთან. ასევე ის დაუკავშირდება ევროპის შავი ზღვის პორტებს ბულგარეთში და რუმინეთში. Edi Ports Group-ის ინფორმაციით, პროექტი სამ ეტაპად განხორციელდება. საწყის ეტაპზე გამტარუნარიენობა 96,500 ტეუს მიაღწევს. Სასაწყობე ფართობი 10,000 კვადრატული მეტრი იქნება. Ბოლო მესამე ეტაპის დასრულების შემდეგ კი მშრალი პორტის გამტარუნარიენობა 286,000 ტეუ იქნება. ლოგისტიკური ცენტრი კი ჯამში 100,000 კვადრატულ მეტრს მიაღწევს. Ლენტეხის მუნიციპალიტეტში მდინარე ცხენის წყალზე 22 მეგავატი დადგმული სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურის ცხენისწყალი 1 ჰესის მშენებლობა მიმდინარე წელს დაიწყება. Როგორც პროექტის განმახორციელებელი კომპანიის შეპესე Hydro Invest GA-ის დირექტორი გიორგი მარგებაძე აცხადებს, პროექტის საინვესტიციო ღირებულება 30-დან 35 მილიონ დოლარამდეა და ამჟამად დაფინანსებასთან დაკავშირებით ბანკთან მოლაპარაკება დასკვნით ფაზაშია. მისი თქმით, პროექტმა პირველ CFD აუქციონში გაიმარჯვა. გარანტირებული შესყიდვის ტარიფის არსებობამ კი პოზიტიური როლი ითამაშა დაფინანსების მოზიდვის პროცესში. გიორგი მარგებაძის თქმით, მშენებლობის ხანგრძლივობა ექსპლუატაციაში მიღებამდე დაახლოებით წელიწადნახევარია. Მისი განცხადებით, პროექტს ეკონომიკურთან ერთად სოციალური მნიშვნელობაც აქვს. ლენტეხის მუნიციპალიტეტში არის დაგეგმილი 22 მეგავატიანი საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით არის 30-დან 35 მილიონ დოლარამდე. Და ძალიან სერიოზული სოციალური პაკეტები გვაქვს ადგილობრივ მოსახლეობასთვის შეთავაზებული და როგორც გასაქმების კუთხით, ასევე სოციალური ინფრასტრუქტურული კუთხით, ასევე ენერგეტიკული კუთხით ჩვენს ქვეყანას ძალიან ასე ვთქვათ სერიოზულ ობიექტს შევძენთ, რომელიც ელექტროენერგიის გამომუშავების კუთხითაც თავის ასე ვთქვათ ძალიან სოლიდურ სიტყვასიტყვის ენერგეტიკაში და თავისი ქვია იმპორტ დამოკიდებულება, ესე იგი რაც გვაქვს ჩვენ ამის შემცირების კუთხითაც ძალიან სერიოზულ ასე ვთქვათ სიტყვას ვიტყვით. 2020 წლის შემდეგ საქართველოში შობადობის მაჩვენებელს გარდაცვალების მაჩვენებელი ყოველწლიურად აჭარბებს. 2020-2023 წლებში საქართველოში 175,000 ბავშვი დაიბადა, გარდაცვლილ პირთა რაოდენობა კი 202,300-ია. ინფორმაციის განვითარების თავისუფლების ინსტიტუტის მონაცემებით 2024 წლის ივლისის მდგომარეობით საქართველოში ყოველი მესამე არასრულწლოვანი 264,705 სარსებო შემწეობას იღებს. როგორც ორგანიზაციაში აცხადებენ, 2014 წლიდან საქართველოში დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესების სახელმწიფო პროგრამა მოქმედებს, რომლითაც ყოველ მესამე და შემდეგ ახალშობილზე 2 წელი 150-200 ლარის დახმარებაა გათვალისწინებული. შედარებისთვის, ევროკავშირის ქვეყნებში გათვალისწინებულია ბავშვის ოჯახის ერთჯერადი და გრძელვადიანი სოლიდური ფინანსური დახმარებები. მაგალითად, გერმანიაში თითოეული ბავშვი 18 წლამდე დახმარების სახით ყოველთვიურად 250 ევროს იღებს. ჯანდაცვისა და სოციალური საქმიანობების სექტორში პირდაპირი უცხოური ინვესტიციები 4-ჯერ გაიზარდა. საქსატის ცნობით, გასულ წელს სექტორში 11 მილიონ 26,000 დოლარის პირდაპირი უცხოური ინვესტიცია განხორციელდა, მაშინ როდესაც 2022 წელს ეს მაჩვენებელი 2 მილიონ 626,000 იყო. აღსანიშნავია, რომ ინვესტიციების ჯამურ მაჩვენებელში კლება ფიქსირდება. კერძოდ, საქსატის დაზუსტებული მონაცემებით საქართველოში განხორციელებული უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2023 წელს 1,902 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 2022 წლის შესაბამის მაჩვენებელზე 15.6%-ით ნაკლებია, ხოლო 2023 წლის წინასწარ მონაცემებს 19.3%-ით აღემატება.
საქსტატის მონაცემებით საქართველოში 2024 წლის მეორე კვარტალში რძის და კვერცხის წარმოება შემცირდა, ხოლო ხორცის გაიზარდა. Კერძოდ წელს მეორე კვარტალში რძის წარმოებამ 184 მილიონ 100 ათასი ლიტრი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე 8.9%-ით ნაკლებია. ხორცის წარმოება 19.000 ტონა შეადგინა, რაც წლიურად 11.1%-ით მეტია. ამავე პერიოდში წარმოებული 162 მილიონ 900.000 კვერცხი, რაც წლიურად 4.5%-ით შემცირებული მაჩვენებელია. ამასთან, მიმდინარე წლის მეორე კვარტლის ბოლოსთვის მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის სულადობა წინა წელთან შედარებით 3.4%-ით შემცირდა და 887.600 სული შეადგინა. ამავე პერიოდში ფრინველის რაოდენობა 3.6%-ით შემცირდა და 1.400.000 ფრთა შეადგინა. 2024 წლის მეორე კვარტალში საქართველოში 218 ერთეული სამაცივრე მეურნეობა ფუნქციონირებდა, რომელთა 43.6%-ი შიდა ქართლის რეგიონშია განთავსებული, თბილისზე კი 16.1%-ი მოდის. მიმდინარე წლის მეორე კვარტალში მომსახურება 387 მომხმარებელს გაეწია. წარმოებელთა და გადამყიდველთა რაოდენობამ 822 ერთეული შეადგინა, ხოლო სამაცივრეებში დასაქმებულთა საშუალო თვიური რაოდენობა 1.312 კაცით განისაზღვრა. ამასთან, საანგარიშო პერიოდში სამაცივრეებში შენახული იყო 92.800 ტონა პროდუქცია, მათ შორის 42.1%-ი ქათმის ხორცი, 9.2%-ი ხილი და ბოსტნეული, 20%-ი ხორცი და ხორცპროდუქტები, 13%-ი თევზეული, 10.6%-ი რძის პროდუქტები და 5.1%-ი სხვა პროდუქტებს ეკავა.